მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა. რუსულად კარტი, კარტის საჯარო გაშლა. ეს არის დასტა, რომელიც აგრეთვე ითავსებს ტაროს ინფორმაციასაც. ანუ ნახეთ, ოთხი მასტია. გულები, გული, მონეტები, კვერთხები და ხმლები. გულები დაკავშირებულია ემოციასთან, ემოციებთან, ფიქრთან, სიყვარულთან, რომანტიულ ურთიერთობასთან, ინტიმთან, პირად ურთიერთობებთან. მონეტები დაკავშირებულია ფულთან, შემოსავალთან. კვერთხები, ანუ ჯვარი, დაკავშირებულია საქმიან ურთიერთობებთან, ბიზნესთან, კარიერასთან. ხოლო რაც შეეხება ყვავი, ეს არის ტაროში ხმლები, ხოლო კარტში არის ყვავი. ყვავი დაკავშირებულია ემოციებთან და მძიმე სიტუაციებთან, პრობლემურ სიტუაციებთან, საფიქრალთან, სტრესთან, დეპრესიასთან და ასე შემდეგ. კარგით. ეს ზოგადად გაგარკვიეთ აი ამ ოთხი მასტის მნიშვნელობაში. ეხლა კი შევუდგეთ საქმეს. თქვენთვის გაიშლება საჯაროდ კარტი. ასეთ თემაზე რა გნებავთ? რა სისურვებდით? არის თუ არა პერსპექტივა, რომ თქვენი ჩანაფიქრი ასრულდეს? რა პერიოდს გადიხართ? როგორ იქნება ეს ყველაფერი? მოდით აბა, აი ამ ჩვენს პატარა მოკლე საუბარში, მოკლე ვიდეოში ჩავატიოთ აი ეს ყველაფერი. ეს არის საჯარო გაშლა, ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს. ვინც დაინტერესდება აი ამ დასათაურებით, რა გინდათ, რა გნებავთ, როგორ უნდა იყოს, როგორ იქნება, რანაირად იქნება, აი ესეთი სათაური იქნება რაღაც ზოგადი, ზოგადი, რაც დღეს გაქვთ ჩაფიქრებული, რაც დღეს გსურთ, რომ მოხდეს. და ამის განვითარების პერსპექტივა. მოდით ვნახოთ, როგორ ხედავს კარტი. პირველი კარტი, თქვენი მდგომარეობა თქვენს ჩანაფიქრთან დაკავშირებით. თქვენი მდგომარეობა თქვენს ჩანაფიქრთან დაკავშირებით. თქვენი მიდგომა აი ამ ჩანაფიქრთან. ეს რა ხდება? შეყვარებული ქალბატონი, შეყვარებული მზრუნველი სათნო, რომანტიული ურთიერთობებისთვის, აი მომართული თუ აი ესეთ სიყვარულში ჩართული, რომანტიულ ურთიერთობაში ჩართული ქალბატონი, ხო? ეს ქალბატონი შეიძლება იყოს დაოჯახებული ან დასაოჯახებელი, უფრო დაოჯახებული ან ქორწინებაში ნამყოფი. ხა ვნახოთ, როგორ განვითარება ექნება ამ ქალბატონის, ანუ თქვენი, თქვენს ოცნებას, თქვენი ოცნების განვითარებას. რა გზა ექნება? როგორი პერსპექტივა ექნება, რომ რაღაცა ხორცი შეისხას, ხო? აბა ვნახოთ, შევხედოთ. სამიანი გული, განვითარება ექნება ძალიან კარგი. სამი, ეს არის უკვე ნაყოფს რომ ვხედავთ, გესმით? ორი არის დაწყება, ხოლო სამი უკვე ნაყოფია. ნაყოფი, ანუ ნიშნები, რომ თქვენ ხედავთ უკვე, რომ აი ამას შედეგი მოყვება, სასიკეთო შედეგი. ესე იგი, თქვენ ჩანაფიქრს ექნება სასიკეთო შედეგი, ხო? შემდეგ, რამდენად არის ეს ჩანაფიქრი თქვენი? თქვენი, აბა ვნახოთ, რამდენად გეკუთვნით თქვენ, რამდენად თქვენეულია. აბა ვნახოთ, კი ბატონო, ოთხიანის თასები ამოდის, ოთხიანის გულები. ეს არის სტაბილური ურთიერთობა, ეს არის სტაბილური სიყვარული, ეს არის სტაბილური გაგება ადამიანთან და სტაბილური მდგომარეობა, გაწონასწორებული მდგომარეობა. აი რაღაც სიტუაციას რომ მიაღწევს ადამიანი და სტაბილურად არის, სტაბილურად კარგად, სტაბილურად ბედნიერად, სტაბილურად კმაყოფილად. აბა ვნახოთ შემდეგ რა ხდება. თქვენი შიშები, თქვენი შიშები, აი ხომ არის მაგალითად რაღაცას რომ მივაღწევთ ბედნიერებას, ხო? მე გვეშინია რომ რაღაცნაირად აი არ დავკარგოთ ეს ბედნიერება და ვიმემ არ შეგვიშალოს ხელი. აბა ვნახოთ თუ არის ასეთი რამე. თქვენ თვალწინ მიიღებ არგანებს. ეს რა არის? დესტრუქციული ძალები.
არსებობენ დესტრუქციული ძალები, რომლებიც ბუნებრივია, აი ასეთი ბედნიერების ფონზე, როცა ადამიანი ასე კმაყოფილად გრძნობს თავს, სადღაც დესტრუქციულ ძალებს ძინავთ. ეს დესტრუქციული ძალები შეიძლება იყვნენ ადამიანების სახით, შეიძლება იყოს რაღაცა სიტუაციის, რაღაცა ჩასაფრებული სიტუაცია, გესმით? შეიძლება შურიანი ადამიანებისგან მოდიოდეს რაღაცა ესეთი ენერგეტიკა დესტრუქციული, რომელიც ცდილობს, რომ რაღაცნაირად წაგართვათ ეს ბედნიერება, რაღაცნაირად დაარღვიოს ეს ბედნიერება. ნახოთ შემდეგ რა ხდება. როგორ დახვდებით თქვენამ და თქვენი დადგომა მაინტერესებს ახლა ამ დესტრუქციული ძალების წინაშე, როგორ იდგებით თქვენი დგომა? თქვენი დგომა, ო, ეს უკვე არ მომწონს. თქვენი ენერგეტიკული გარღვევა ჩანს, თქვენზე იმოქმედებს ეს. აი აქ უკვე ჩანს, რომ თქვენ თლათ მტკიცე ნებისყოფის არ ხართ. ანუ თქვენ არ ხართ დარწმუნებული თქვენს ბედნიერებაში, გესმით? თქვენს ბედნიერებაში. ეს თქვენია, თქვენია ეს ბედნიერება და თქვენ უნდა შეინარჩუნოთ ეს. ამიტომ კარგია ასეთ დროს გამოლოცვები, ლოცვები, მედიტაციები, რომ თქვენს თავში იპოვოთ ძალები და სიმტკიცე, რომ არ შემოუშვათ აი ესეთი დესტრუქციული ძალები, გესმით? ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენი ბიოველი არ არის ერთიანი მფარველი, ანუ არის დაცხრილული რაღაც აი ესეთი და ნუ ეს ყველაფერი მოდის ჩვენი აზროვნებიდან, რომელიც ზემოქმედებს ჩვენს ბიოველზედაც, ჩვენ მენტალური მდგომარეობა მოქმედებს ჩვენს ბიოველზე. ჩვენი აზრები. ხო, რა თქმა უნდა, ეს არის შიშები და არამდგრადი რწმენა საკუთარი თავის მიმართ. აბა ნახოთ, თქვენი მომავალი, აი ამ ჩანაფიქთან დაკავშირებით, რამდენად იქნება თქვენთან. რვიანის კვერთხები, აქ ჩანს რვიანის ჯვარი, ანუ ტაროში არის რვიანის კვერთხები, არის მიღწეული რაღაცა ბედნიერება, რომელიც მოვარდება უცბად ადამიანთან, ადამიანის ცხოვრებაში და ჩერდება ერთ დონეზე, გესმით? სტაბილური მდგომარეობა კი ჩანს, როგორ არა, აი ამ ბედნიერების ფონზე სტაბილურობა ჩანს, მაგრამ განვითარება აღარ არის, გესმით? განვითარება არ აქვს და სწორედ ამ განვითარებას უშლის ხელს აი ეს დესტრუქციული ძალები, ეს კონკრეტული ადამიანები. კიდევ მაქვს მე თქვენთან რჩევა. როცა რაღაცა ბედნიერება მოდის თქვენ ცხოვრებაში, უნდა ილაპარაკოთ ცოტა ამ ბედნიერებაზე. შეიძლება საერთოდ არც გაამხილოთ, მოდით, არ გაამხილოთ, ნუ რავის ნუ ეტყვით. ბედნიერება არის ადამიანის ცხოვრებაში ღვთის მადლი, ღვთის საჩუქარი და გაუფრთხილდით რა ამ ბედნიერებას, რა. ის თქვენია, თქვენთან მოვიდა და თქვენ კიდევ ამ დროს ანიავებთ ამ ინფორმაციით, გესმით? ინფორმაციას გასცემთ თქვენ. ეუნებით იმას, ეუნებით ამას, ეუნებით თქვენს დაქალოშკებს, ეუნებით ვიღაც-ვიღაცებს, ნათესავებს, ლაპარაკობთ ამ ბედნიერებაზე. არ გინდათ, ნუ ლაპარაკობთ. ასე ხდება განიავება, ასე ხდება დასუსტება ამ ბედნიერების. შემდეგ ვნახოთ. მე მინდა რომ შეგინარჩუნდეთ ეს ბედნიერება. თქვენ ხომ გინდათ? ვნახოთ შენარჩუნება, ბედნიერების შენარჩუნება. ნუ სულ მუდამ ეხლა ბედნიერი და ვარსკვლავი ვინ არის, ხო? მაგრამ რაღაცა პერიოდი რომ იყოს, რაღაცა პერიოდი. ცხრიანის მონეტები, კი ბატონო. კმაყოფილება ჩანს, გრძელვადიანი კმაყოფილება ჩანს, რვიანი, ცხრიანი ამოვიდა. დესტრუქციული ძალების ზემოქმედება, ნახოთ ახლა. დესტრუქციული ძალების ზემოქმედება. ორიანის მონეტები, იქნება შეხვედრა ასეთ ძალებთან, იქნება შეხვედრა, აი ესეთი რაღაც კონფლიქტური სიტუაცია იქნება აი ამ გზაზე. ესე იგი, ჩვენ რაზე ვსაუბრობთ, მოდით, ვინც ახლა შემოგესმენ? ჩვენ ვსაუბრობთ, რაც თქვენ ჩანაფიქრი გაქვთ აი იმის შესრულებაზე, იმის ასრულებაზე, იმის განხორციელებაზე, იმის განვითარების გზებზე. განვითარების გზები, თქვენი ჩანაფიქრის განვითარების გზები. ნახეთ. თქვენ ჩანაფიქრს აქვს განვითარება უმაღლეს დონეზე. აქ ამოვიდა ტულზის გული, გესმით? სამყაროდან მოდის აი ეს თქვენთვის.
ეს არის ტუზის გული, დიდი ბედნიერება, დიდი კმაყოფილება. ამას სჭირდება გაფრთხილება, შენარჩუნება. შენარჩუნება უფრო ძნელია, გესმით? შენარჩუნება ძნელია. მოსვლით მოვიდა, მაგრამ აი შენარჩუნების ნიჭი კი ყველას არ აქვს. მოდით ვნახოთ აბა თქვენ შენარჩუნების ნიჭი. როგორ ხედავს ამას? ბედნიერების შენარჩუნების ნიჭს როგორ ხედავს? შვიდი არის თასები. კი ბატონო, გული გაგიხარათ ხო? ერთი ნახვით გულებია, ხო? მაგრამ ნახეთ რა ხდება ახლა ტაროში, ეს კარტი არის ოცნება. შვიდიანის თასები, ეს არის ოცნება. ოცნებაში ყოფნა, ხიბლში ყოფნა. გესმით? თქვენ იმყოფებით უკვე ოცნებებში. გესმით? გადახვედით ოცნებაში, რაღაცა ხიბლში. ხიბლი რას ნიშნავს? რომ ადამიანს რომ გონია რომ ყოველთვის აი ასე იქნება, აი ასე. ბედნიერად და ასე კმაყოფილი, მასი არ არის. ყოველთვის ბედნიერი არავინ არ არის. არის ხოლმე ჩავარდნები, არის ისევ აღმავლობა, არის ისევ ჩავარდნები, ისევ აღმავლობა. როგორც ამპლიტუდა, აი ეს იმოქმედებს, აი ტალღისებურად ბედნიერება. ვნახოთ აბა შემდეგ რას მოგიტანთ აი ეს თქვენი ჩანაფიქრი. რას მოგიტანთ ეს თქვენი ჩანაფიქრი? ეს არის ოთხიანის კვერთხები. კი ბატონო, სულ კმაყოფილება მოდის თქვენკენ. სულ კმაყოფილება, სულ კარგი კარტი მოდის. ოთხიანის კვერთხები, ეს არის როგორ რაღაცა, იცით, ფეხი ფეხზე გადაიდე და წაიკითხე ჟურნალ გაზეთები ან ტელევიზორს უყურე. მეტი არაფერი არ გინდათ. ესეთი არკანები ამოდის სულ, ესეთი კარტები. რომ შეგახედათ, აი გაგეკვირდებათ პირდაპირ, სულ გაწითლებულია. ერთადერთი ამოვიდა ეს დესტრუქციული ძალები და ესეც ბუნებრივია, როგორც მოწმენდილ ცაზე, რომ გადმოიყრის ხოლმე აი ესე ღრუბლების ჯგუფი, ხო? აი რაღაც ისეთი რაღაცაა. ამდენი წითელი კარტების ფონზე ესეც არ გინდათ? ეს ბუნებრივი ამბავია. თქვენ უნდა შეგეძლოთ აი ამ ადამიანების თუ აი ამ დესტრუქციული ძალების გამკლავება. როცა ამდენი ბედნიერება მოდის თქვენკენ, აი როიტყვიან, აი ნაკადად მოდის დიდი ბედნიერება, თქვენ უნდა შეგეძლოთ გამკლავებაც უარყოფითი ენერგიების, იმიტომ რომ ამის პარალელურად ყოველთვის ძინავს ბოროტს. ყოველთვის ძინავს ეშმაკს, გესმის? რომ შეგიშალოთ ხელი ამ ბედნიერებაში. მოკლედ და კონკრეტულად შემოკარგებო, ესე იგი, ვიდეო ჩაიწერა ასეთ საკითხზე. თქვენი ჩანაფიქრი, თქვენი მოლოდინები უახლოესი პერიოდიდან, თქვენი მოლოდინი, თქვენი ჩანაფიქრი და პერსპექტივა. როგორი პერსპექტივა გაქვთ ამ ჩანაფიქრთან დაკავშირებით? პასუხი არის ფრიად კარგი. მოლოდინებიც პერსპექტივაც, განვითარებაც, ყველაფერი ძალიან კარგი. ნახეთ. ეს წარმატებული არკანები, შეხედეთ. თქვენი სიხარული, თქვენი ბედნიერება. ნახეთ. ნახეთ როგორი კარტებია. ნახეთ. სულ წითელ-წითელი კარტები. შეხედეთ. აი. სულ. და ესეც კიდევ. ესეც, ეს არის სტაბილურობა. აი ეს ამან განამტკიცა, აი ეს ყველაფერი, ეს არის სტაბილურობა. ოთხიანი კვერთხები, ანუ ოთხიანი ჯვარი. თქვენ ერთდროულად გიმართლებთ როგორც პირად ურთიერთობაში, ასევე საქმიანობაში. ფრიად წარმატებული ადამიანი ზანდებით და იღბლიანიც, ამიტომ დაუფრთხილდით ამ იღბალს, თავში არ აგივარდეთ, ხიბლში არ ჩავარდეთ, იმიტომ რომ ასეთ დროს გააქტიურებულია შავი ძალები. და ამასთან თხილად იყავთ, აი შავი ძალებიც აგერ არის. მართალია ძალიან მრავალრიცხოვანი არ არის, მაგრამ არის დესტრუქციული ძალები, რომელიც იტაცებენ, იქნება მომენტები რაღაც შიგადაშიგ, რომ წაიღებენ თქვენგან რაღაც ენერგიას და ენერგიას დაკავშირებულ ემოციებთან, ნერვიულობასთან, გესმით? ბუნებრივია ასეთ ბედნიერებას პარალელურად გაყვება დრო და დრო ცოტა საფიქრალით და ნერვიულობას. პრინციპში წარმატებული ადამიანი იქნებით თქვენ და ბედნიერი, როგორც პირად საკითხებში, ასევე კარიერაში. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ჩემოკარგებო ასეთი ძვირფასი ინფორმაციის სანაცვლოდ. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ, დიდი მადლობა ყოველ თქვენთაგანს, ვინც ეხლა იწერს ჩემს არხს, ან ვინც გამოიწერეთ უკვე. გამოხატეთ მადლიერება, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის,
შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 383. ვიმეორებ 599 577 383. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ და რომ. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენსავე შემოთავაზებულ თემაზე, თქვენ ამ ინფორმაციით ინდივიდუალურად იქნებით თქვენ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. გეცოდინებათ უკვე რა სიტუაციაში შეხვიდეთ, რა სიტუაციაში გაერიოთ, ესა თუ ის სამსახური აირჩიოთ, თუ გახვიდეთ, თუ დარჩეთ ამა თუ დაწესებულებაში და სამსახურში, სად უფრო დიდი ხელფასი იქნება იქ თუ აქ, რომელ ქვეყანაში გაემგზავროთ იქ თუ აქ და მოკლედ, რამდენი ადამიანიც არ იმდენი პრობლემა, იმდენი შეკითხვა. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ბედნიერი დღეები გქონოდეთ. მომავალ შეხვედრაზე.